ტექნიკა, ენერგეტიკული ტექნიკა, დაფერთხვა. ვიცი რომ ბევრი თქვენთაგანი იცნობს ამ ტექნიკას და იყენებს, მაგრამ ბევრი თქვენთაგანისათვის ეს სრულიად ახალი რამ იქნება. ეს არის ერთგვარი ენერგეტიკული სავარჯიშო, ერთგვარი ენერგეტიკული ვარჯიში, რომელსაც გირჩევთ, რომ ყოველდღიურად, აი პირველი კვირის განმავლობაში, დაწყებული დღევანდელი დღიდან, ყოველ კვირა, ბოდიში ყოველ დღე გააკეთოთ, ხო, ერთი კვირა მაინც, და მერე უკვე კვირაში ორჯერ, სამჯერ გაიმეოროთ იმისათვის, რომ იყოთ ტონუსში, თქვენი ენერგეტიკული არხები იყოს სუფთა გახსნილი, იმისათვის რომ თავს ძალიან ენერგიულად, ხალისიანად, აი შუშფარად და მჩქეფარად რომ გრძნობდეთ თავს, აი ამისათვის არის ეს ტექნიკა. მოემზადეთ, უმჯობესია რომ გააკეთოთ დილით, მაგრამ პრინციპში დღის შუა დღისითაც შეიძლება, საღამოთიც შეიძლება. ერთადერთი არ გირჩევთ ამის გაკეთებას ძილის წინ, იმიტომ რომ ეს ტექნიკა ემსახურება გამოცოცხლებას, გამოხვიძებას, ენერგიების სისხლის ამოძრავებას. და ეხა ძილის წინ, როდესაც პირიქით უნდა მიიძინო, მოდუნდე, მოეშვა, რელაქსაციაში გადახვიდე, ასეთი სავარჯიშო არ არის რეკომენდირებული, მაგრამ ხა საღამოს 7-ზე, თუნდაც 8-ზე რომ გააკეთოთ, თუ კი 11-ზე და 12-ზე იძინებთ, რატომაც არა, პირიქით უფრო ხალისიანად და ენერგიულად იქნებით მთელი საღამო. მაშასე, აბა, დავიწყოთ. გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. ფერიცვალობა დღეს წერ ამ ვიდეოს და უსურვებ საკუთარ თავსაც და ყოველ თქვენთაგანსაც, რომ გვეცვალოს ფერი და განგვეცადოს ის ცვლილება, რაც ჩვენ გვინდა, რაც ჩვენ უახლოეს ერთ წელიწადში დაგეგმილი გვაქვს. იქნება ეს გალამაზება, გატანწერწეტება, გამდიდრება, ადგილ სამყოფელის ცვლილება, თუ კიდევ სხვა რამ ცვლილებები. და აი ამ დღის მადლი, ამ დღის ენერგია დაგვხმარებოდეს სასურველი ცვლილებების განხორციელებაში. გეტყვით, რომ ცვლილებები ყოველთვის გარკვეულ წინააღმდეგობების გადალახვასთან არის დაკავშირებული. ჩვენ გვინდა ხოლმე, რომ ყველაფერი შეიცვალოს ისე, რომ არაფერი არ შეიცვალოს, ჩემი საყვარელი ფრაზა. მაგრამ რეალურად ეს ტავტოლოგია წარმოუდგენელია, ხო, შეიცვალოს ისე, რომ არაფერი შეიცვალოს, და ეს ცვლილებები, როგორც წესი, ადამიანებს ძალიან გვიჭირს ხოლმე. მაგალითად, როდესაც ადამიანი ოცნებობს, როდესაც ყელში აქვს ამოსული სამსახური, რომელშიც მუშაობს, და ოცნებობს სხვა უფრო საინტერესო, უფრო კარგ, უფრო მაღალ ანაზღაურებად სამსახურზე და ვერ ბედავს, რომ ეს არსებული დატოვოს, ხო? თუ კი მისი სურვილი ძლიერია და თუ კი შესაბამის ტექნიკებს გააკეთებს, შეიძლება თავად ხელიც არ გაანძრიოს. ეხა როცა თავს ვანძრევთ და ხელს ვანძრევთ და მეხუთე წერტილსაც ეს გასაგებია, ხო? მაშინ არ გჭირდება სამყაროსაგან პანური, მაშინ ოკეი, შენ თვითონვე დატოვები მსახურს, შენ თვითონვე მოიძიები მახალს სასურველს, ხო? კი ბატონო, რაღაც გარკვეულ მერყეობასთან ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული, მაგრამ ნუ სულ სხვა მოცემულობაა. და მეორეა, როდესაც გინდა ვერ ბედავ შენი შიშები და შემზღუდველი რწმუნებულებები ქტოვებენ ჩვეულ კომფორტის ზონას ეძახიან, მაგრამ სიმბეში დისკომფორტის ზონაში, ხო? შეჩვეული ჭირის თემაა ეს. და ამ შემთხვევაში სამყარო გეხმარება იმ სახით, რომ იმ ძველი მოწყენილი სამსახურიდან გამოგაპანგურებენ და რამდენიმე ახავს ასეთი, იცით, ვაიმე, გამათავისუფლეს და გამომიშვეს და სახესი ხო კავენ და ტიტუ რამეშველებ ამ დროს ღმერთოდ შემოხო, შენ თვითონ ოცნებობდი აქედან წამოსვლაზე. ის გვამინდოდა, რომ ცვლილებები ყოველთვის მეტად ან ნაკლებად გარკვეულ
წინააღმდეგობებთან, გარკვეულ სტრესთან, გარკვეულ დაძაბულობასთან, მერყეობასთან არის დაკავშირებული. რაც უფრო გააზრებული ხარ, მონდომებული ხარ და შენი ინიციატივით ტოვებ, ხო, ძველს, რომელიც უკვე აღარ მოგწონს, უფრო ნაკლებია ეს ყველაფერი, სტრესი, ანუ. მაგრამ რაც უფრო მეტია შენი შიშები და გიჭირს ძველის დატოვება, მით უფრო ძლიერ სტრესში ვარდები. იმიტომ რომ კი ბატონო, გაქვს იდეაში სამსახურის შეცვლა, მაგრამ არ გაქვს დაგეგმილი, არ გქონდა დაგეგმილი რომ გამოგაპანღურებენ, არ გქონდა რაღაცა ფულადი ბალიში შექმნილი, არ გქონდა მოძებნილი რა გინდა, როგორ გინდა, რანაირად გინდა და რა თქმა უნდა სტრესია, როდესაც სრულ გაურკვევლობაში აღმოჩნდები. გისურვებთ ჩემო ძვირფასებო. მე უკვე შემიძლია ვთქვა, რომ აი 100%-ით რო ასე რო იოლად გაიაზრო, ვсё, ეს მორჩა რაც არის და ეხლა ახალი მინდა. არა, მაინც რაღაცა მომწიფების პერიოდი და რაღაცა შინაგანი ბრძოლების პერიოდი თანახლავს ხოლმე, მაგრამ ძირითადად გააზრებულად ვაკეთებ უკვე ამას. თუმცაღა იყო, როდესაც ზუსტად ვიცოდი, რომ არ მომწონდა ის რაც მქონდა, მაგრამ ნაბიჯს ვერ ვდგამდი და არ მყოფნიდა არც თავდაჯერებულობა, არც გამბედაობა, არც რაღაცა ინსტრუმენტები და რესურსები, რომ გამეკეთებინა და ცხოვრება თვითონ მაპანღურებდა და მაპანღურებდა, ჩაფალახებს მითავაზებდა და მითავაზებდა და თუ თქვენ ასეთ მდგომარეობაში იმყოფებით, არ შეგეშინდეთ, ეს ნორმა და ჯობს გაბედულად გააკეთოთ. დაფიქრებულად, მარტო გამბედაობა დაფიქრებისა და წინარე მომზადების გარეშე სისულელის ტოლფასია, უჭკუობის ტოლფასია, მაგრამ თან დაფიქრებულობა, თან დაგეგმა, თან გამბედაობა მოაქვს სათანადო შედეგები. გამიგრძელდა ახლა ჩემი თეორია, გადავალ ტექნიკაზე. ტექნიკა არის ნეგატიური ენერგიებისაგან განთავისუფლებისთვის. და ნეგატიური ენერგიები, ანუ ერთია რომ თქვა, აი რაღაცა ტკივილი გაქვს რაღაც და ის გამობერტყო, გამოფერტყვა ხდება. მეორეა რომ იცი რომ აი რაღაცა მაწუხებს, ახლა თქვა, არ ვიცი, აი გამაბრაზებს და ბრაზი მაწუხებს, ან წენა მაწუხებს, ან რაღაც მსგავსი, ხო? ამის გამობერტყვა. მესამეა რომ თქვა, აი რაღაცა ცუდი აზრები მიტრიალებს თავში, თუნდაც ჩემი თავის იმედი არ მაქვს და აი მიდის ჭიდილი რომ ეს გამოგივა, არა არ გამოგივა, ხო? და აი ამ იმის გამობერტყვა ხდება ასეთი სახით, გაჩვენებთ მერე მთლიანად ტექნიკას. მაგრამ ასევე ხდება გამობერტყვა. ეს ყველაფერი არის გაცნობიერებული, რაც გტკივა, რაც ემოცია გაწუხებს, რაც აზრი გაწუხებს, ეს არის გაცნობიერებული, ხო? ჩვენ ამას ვიაზრებთ, ვგრძნობთ, შევიგრძნობთ. მაგრამ არის რაღაცები, რაც ხელს გვიშლის და გაუცნობიერებელია და ვერც კი ხვდები რა გიშლის ხელს. და აი სწორედ ასეთი რაღაცების განთავისუფლებაშიც გვეხმარება ეს ტექნიკა. მე ფეხშველი ვარ, გავიწევი ახლა ცოტა უკან, რომ დამინახოთ მთლიანად. და კარგი იქნება თუ გექნებათ საშუალება თქვენც რომ ფეხშველა გააკეთოთ. თუმცაღა ახლა ყოველთვის ზაფხულში და აგვისტოში ხომ არ ვაკეთებთ ამ ტექნიკებს, ზამთარშიც გააკეთებ, სახლშიც გააკეთებ, გარეთაც გააკეთებ და არაფერს არ უშლის ფეხსაცმელი, თუნდაც რომ გეცვას. Ну, რა თქმა უნდა, მოხერხებული დაბალ ძირიანი, დაბალ ქუსლიანი, ანუ ქუსლო ფეხსაცმელი უფრო სწორად, ხო? პირველი ვიწყებთ დაფერთხვით. უყურეთ დაფერთხვა? Ну, აი ესეთი რა, გავიწევი. ვიფერთხებით. აი ისე უბრალოდ კი არ ხტუნაობ გაშტრიკინებული, ხო? არამედ აი თელი სხეული მოდუნებულია და მაქსიმალურად აი გაიხსენეთ სარეკლამო გასაბერი, ძალიან დიდი სახლისხელა გასაბერი ადამიანის ფიგურები რო არის და ქვემოდან ჰაერი რომ უბერავს და ასეთნაირად რომ იკეცება ხოლმე და იმას შობა ამ ჰაერის დაბერვის შედეგად, ხო? და ჩვენს ყურადღებას იპყრობს. აი წარმოიდგინე რომ იგეთი ფიგურა ხარ და შენი სხეულის ყველა ნაწილი, ყველა ნაწილი უნდა დაიბერტყოს და დაიფერთხოს, ხო?
შეგიძლია აი ასე მაქსიმალურად თმებით შეგიძლია ჩამოიბერწყო და უყურეთ ცუკები რომ ამოდიან ხოლმე წყლიდან და რომ ვიფერთხებიან ხომ გინახავთ აი ასეთნაირად ხომ თელის ხელმე კარგად და ბერტყე და გაგძელეთ ბერტყო მე თან ვილაპარაკებ თან ისა მაქვს აირი ამიტომ შეჩერდი ხო რომ ვისუნ თქოს რულფასოვნად რომ გელაპარაკოთ და თანაც შორიდან კარგად არის მის მიუხედავად ყურსასმენებისა რამდენი კინკლები მომრავლზე ამიტომ შეჩერდი თქვენ განაგრძეთ აი მაქსიმალურად და უყურეთ ჩვენ სხეულში ნებისმიერი ნეგატიური ემოცია ნეგატიური განცდა ხო აი იჭედება კუნთებში კუნთოვანი ჯავშანის სახით განსაკუთრებით მხრები განსაკუთრებით კისერი თუმცა სხვა ნაწილებიც ხო ამიტომ მაქსიმალურად საჯდომი კარგად დაფერთხეთ აი კარგად ასე ამოძრავე ხო ამოძრავე კარგად და თან წარმოიდგინე რომ იფერთხები და აი გწვივა როგორც რაღაცას რომ ფერთხავ და მტვერი რომ დასცვივდება ხო აი ისეთნაირად თითქოს ეს ენერგეტიკული მტვერი გწვივა რომ გამოცოცხლდე რომ გამოაცოცხლო შენი ენერგეტიკული არხები რომ ამუშაო ჩვენ ვიცით რომ სამი ძირითადი ენერგეტიკული არხია მარცხენა მხარეს არის ქალური მარჯვენა მხარეს არის მამაკაცური და ასევე ცენტრალური და ამის გარდა ი როგორც ციხსალღები არის უამრავი ხო იგივენაირად არის ენერგეტიკული არხები ჩვენში უამრავი და ი მათ გამოცოცხლებას მათ გაწმენდას მათ ტონუსში მოყვანას თავი კარგად ეს კარგად ყველა მხარეს წინ უკან გვერდით დაფერთხე კარგად და თან წარმოიდგინე რომ გცილდება ტკივილი გცილდება გადაღლილობა გცილდება სტრესი ხელებიც კარგად აი ას თან გელაპარაკებით თან და სადეთ გააკეთეთ და შეიგრძნობთ როგორ სასიამოვნოა და როგორ მართლაც თავის მსუფლდება ორგანიზმი აი ფიზიკურ დონეზეც კი თავის მსუფლდება და რაღაცა ტონუსში მოვიდა ეხა რაღაცა ბჟიჟიჟი ესეთი ჟირუანტელი მივლის შიგნიდან თუმცა თან გელაპარაკებით თან დემო ვიდეოა ეს და სრულფასოვნად ხო სულ სხვა როდესაც შენთვის დამოუკიდებლად სრულფასოვნად აკეთებ ეხა უყურეთ რას მინდა რომ მივაქციო თქვენი ყურადღება ყველა ქვეყნის ნაციონალურ ცეკვებში არის მსგავსი რაღაც ხო ხტუნაობები ხან ესე სხვაგან ესე ხო რა ვიცი ირლანდიელები შოტლანდიელები კიდე სხვანაირად აფრიკელები ხომ საერთოდ ისე ხვანხვალებენ და ფერთხავენ რომ ჩვენ მათთან ახლოს ვერ მოვაქ ანუ რის თქმა მინდა რომ აი ეს დაფერთხვა ეს ხტუნაობა ეს მატონიზირებელი განმათავისუფლებელი მოქმედება აი ტრადიციულად ჩადებული იყო და ჩადებული არის ხო ნაციონალურ ცეკვებში და ჩვენ ახლა კი ბატონო ნაციონალური ცეკვები ალბათ მხოლოდ რაღაცა ისეთი კი ბატონო კეიფების დროს მაგრამ ისიც ყველა არ ცეკავს ხო რა კონცერტები ნე ოკეი სხვები გამოდიან ცეკავენ შენ რა რის თქმა მინდა რომ ადრე ყოველ სეზონზე შეიძლება სეზონის განმავლობაში ორჯერ სამჯერაც კი იყო საყოველთაო შეკრებები საყოველთაო ზეიმები და ამ საყოველთაო ზეიმებისას მარტო მოცეკვავები კი არ ცეკვავენ არამედ
ყველა იყო ჩართული, ყველაც ეკავდა, ყველა მღეროდა და აი ამგვარად ბუნებრივად ასე ტრადიციისა და ნაციონალური იდენტობის კუთხით, ხო? მაგრამ ხდებოდა აი ასეთი ენერგეტიკული გამოცოცხლება აი ამ არხების. ეხლა, ну, ოკეი, ყველა არ ვაკეთებთ ამას, მაგრამ ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ მიზან მიმართულად თუ გნებავთ ჩართეთ თქვენთვის საყვარელი მუსიკა და ამ მუსიკის ფონზე კიდევ უფრო სასიამოვნო იქნება და კარგად, კარგად, ну, 5-10 წუთი მინიმუმ დაუთმეთ აი ამ ენერგეტიკულ დაფერთვას, რომ ყველა კუნთი, ყველა ადგილი თქვენი ორგანიზმისა კარგად, კარგად დაიფერთხოს და თან მოადუნე, ხო? ვერტიკალურ სივრცეში, ჰორიზონტალურ სივრცეში გაახვამთვალე ყველაფერი, ხო? ისევ ფეხებიც კარგად საჯდომის მუცელით ესეც წინა მოყავთ, ხო? აი ესე კარგად. ოკეი. და როდესაც მოვრჩებით დაფერთხვას, მე გადავდივართ გამობერტყვაზე. საკუთარ ხელებით, საკუთარ სხეულს გამობერტყავთ. რა თქმა უნდა, ხა დალურჯებამდე და რაღაც ცრემლებამდე ჩარტყმა არ ღირს, მაგრამ არც ცაცუნი. ისე რომ აი ესე რა, კარგად, აგეწვეს, აი ეს საკაიფოდ, ხო? ეხლა მე საჩვენებლად გავაკეთე. ვიწყებთ ფეხებით და დაწყებული ტერფებით, ხო? აი ესე მოუყვებით და გამოუბერტყავთ მთელ სხეულს. ფეხები რას ემსახურება? ფეხები მიწაზე მყარად დგომას, ცხოვრებაში საყრდენის შეგრძნებას, ხო? მყარად დგევა რა, ვერაფერი წარმოქმნის. სწორ გზაზე სიარულს, ხო? და შესაბამისად აი ამ თემას ვამუშავებთ, რომ რაც საყრდენის შეგრძნებას მიმცირებს, ხო, აი იმას ვიშორებ, გამობერტყავ, რაც ხელს მიშლის, რომ ჩემი სულის არჩევანის მიხედვით ვიმოძრაო ცხოვრების ეულ გზაზე, მივიღო ის გამოწვევები და გამოცდილებები, ხო? აი იმას რაც ხელს გიშლის, რომ მოიშორ რა. უყურეთ როგორ დავწევ კამერას, რომ ამიტანი შორს არ მომიწევს. ფეხები ჩანდეს და აი ესეც ნაირად. შეიძლება აწიო ფეხი და აი ასე ნაირად. შეიძლება შეიძლება დაიხარო და ესე, ხო? ესე ძირემზე საუცილებლად მეორე ფეხის. აი ესე კარგად. თუ რამე ტკივილია, რამე კაწუხებს. ისიც კარგად. საჯდომი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კარგად გამობერტყოთ და მუცლის ქვედა ნაწილი, გვერდები, საჯდომი გეტყვით. საჯდომი არის, განაგრძეთ თქვენ ბერტყვა, მე ვილაპარაკებ, ხო? საჯდომი არის, უყურეთ ქართველებს, კარგი გამონათქვამი კუთხის ტრაკი გაქვს. ეს არის ჩვენი მატერიალური შესაძლებლობები. ენერგეტიკულებიდან თქვენი ცით მულად ჰარა ჩაკრა საჯდომის მიდამოებში მდებარეობს და სწორედ ჩვენ მატერიალურ შესაძლებლობებს განაგებს და ასეთნაირად გამოიბერტყე კარგად, რომ რაც ხელს გიშლის, რომ დაიმკვიდრო ის მატერიალური მდგომარეობა, რაც გინდა რომ ქონდეს, ხო? აი თითქოს იმას გამოიბერტყავ და იშორებ წელის არე ძუები, თვითონ საჯდომი, ხო? რაც შეეხება აქ მუცელს წინა მხარეს, ხო? ეს არის საწინააღმდეგო სქესის მოყენებული წყენებისაგან განთავისუფლება. განთავისუფლება იმისაგან, რაც ხელს გიშლის, რომ ჰარმონიული პირადი ურთიერთობები შექმნა. შესაბამისად, მე ამას შევეკრა. ხო, შესაბამისად მაგაზე ფიქრობ და ასეთნაირად ესე, ხო? მუცლის ქვედა ნაწილი გამობერტყი კარგად. მე უკვე გადავდივართ მუცლის ზედა ნაწილზე, ის რაც ჭიპს ზემოთ არის.
რაც ჭიპს ზემოთ არის, ეს არის ჩვენ ვიცით, ჩვენი მესამე ჩაკრა, ნუ მეორე სექსუალური ჩაკრა, მესამე ჩაკრა, მზისწრულის ჩაკრა, ნებისყოფის ჩაკრა, ისევ და ისევ გზის არჩევანის, ხო? და მიზან დასახულობა, მიზან სწრაფულობა, ფოკუსირების, მიზანზე ფოკუსირების უნარი და წინიდან თუ უკნიდან შესაბამისად კარგად კარგად, აი რაც ხელს გვიშლის, რომ ავირჩიოთ ჩვენი ცხოვრებისეული გზა, რომ ამ გზაზე ვიაროთ, რომ გქონდეს სათანადო ნებისყოფა, რომ ვიყოთ მიზანზე ფოკუსირებული, აი მაგაში რაც ხელს გვიშლის, ამას გამოვბერტყავთ. გადავდივართ ახლა გუმკერძე, წინიდან უკნიდან, ხო, ბეჭი კერდი, რა თქმა უნდა, ხა ქალები თვითონ საარსევე ჯირკვლებში ჩარტმა არაფრით არ შეიძლება, მაგრამ ზედა ნაწილი, ხო, ქვედა, აი ნეკნების ნაწილი რაც არის, კი ბატონო, მან ეს ნაწილობრივ ემოციონალურ ჩაკრასაც ეკუთვნის და ნებისყოფის ჩაკრასაც, ნეკნების ქვედა ნაწილი და აი აქ შუაში და ზემოდან მხრები და ბუნკერდი და უკანაც როგორც მიწვდებით უყურეთ, აი მოიქნია ხელი და უკან ეს ზედა ნაწილი ემოციონალური ჩაკრა, როგორც გითხარით, ეს არის თურმე წყინებია, თურმე ემოციონალური ტკივილია. აი ყველანაირი ნეგატიური ემოციებისაგან განთავისუფლებას ემსახურება, საკუთარი თავისადმი უსიყვარულობისაგან და უპატივისცემლობისაგან განთავისუფლებას ემსახურება. ამიტომ მაქსიმალურად კარგად გამობერტყეთ ეს, რომ აი ამ ნეგატივს შორებ, ხო? როცა მას აკეთებ, კარგად დაიბერტყეთ ეს მხრების და ეს აი ეს კუნთები, ხო? და გადავდივართ ხელებზე. ხელები არის ჩვენი სოციალური კავშირები. ხელები არის აღების, ხო? მე ჩემია და დავითრი. აი ეს უნარი და შესაბამისად რაც ჩვენი იმის აღებაში ხელს გვიშლის, რაც კარგი სოციალური კონტაქტების დამყარებაში ხელს გვიშლის, აი ამას გამოუბერტყავთ ხელების დაბერტყვით. ნუ კისერი და ყელი ძალიან მინიმალურად, იმიტომ რომ ეს ხო უთქმელი გროვდება აქ და ფარისებრი ჯირკვალის და კისრის პრობლემები ამასთან არის დაკავშირებელი, გამოუთქმელი სიტყვები, ტირილი, წვენა, ხმას რომ ვერ იღებ, არას თქმა რომ არ შეგიძლია გაბრაზება და დაყვირება რომ არ შეგიძლია, ხო? და აი ამ ვერ შესაძლებლობებს რაც ხელს გვიშლის, ამას ვიბერტყავთ, მაგრამ ნაზად გააკეთეთ, იმიტომ რომ კისერსაც და ფარისებსაც და ყელსაც ხა ძლიერი ჩარტმა არ უნდა. გადავდივართ თავზე და თავიდან კარგად ჯიგრულად, თავს შეგვიძლია ჯიგრულად მოთავაზოთ. ესე კარგად, კარგად გამოვთქვიფოთ. პირი, ქვედა ყბა, სახეზე რა თქმა უნდა უფრო ნაზად, ხო? თავი უფრო კარგად ჯიგრულად შეგვილია და თავისე როცა ვიბერტყავთ, ყველა ცუდი აზრი ცხოვრებასთან, სამყაროსთან, ღმერთთან, საკუთარ თავთან, ადამიანებთან, კაცობრიობასთან დაკავშირებით, რომ აი ეს ცუდია, უსამართლოა, ეს ისეა, ასევე ყველა შემზღუდველი რწმუნებულება, ყველა ცუდი შეფასება, რაც საკუთარ თავზე გვიფიქრია, აი მაგებს ვიცილებთ და ვიმერტყავთ. და აბა გააკეთეთ სრულფასოვნად და დაუკვირდით ახლა თქვენ სხეულს, რამდენად უფრო კარგად გძნობს თავს. მე პირადად ახლა ერთგვარი აი ესევ დამქონდა აქ გუმკერჩი, როცა გავიღვიძე და გავთავისუფდი ახლა ამისგან. კიდევ ერთი ილეთი, რომელსაც შეიძლება განთავისუფლდე, თქვათ აი რაღაცა შინაგანად მაინც დარჩა და გაწუხებს, ხო? შეიგრძენი მისი ეპიცენტრი სად არის სხეულში, ხო? აი თქვათ სადღაც აქ არის და
გააკეთე მასზე კონცენტრირება და ხა წარმოიდგინე რომ ეს უნდა ამოაღებინო, ხო? შეიძლება მართლა აღებინოთ, ამიტომ გირჩევთ რომ ეს იჟარასთან გააკეთოთ, ხო? ნუ სააბაზანოში. ხო და აი როგორც ძაღლები ხომ გინახავთ ბალახს რო ჭამენ და მე ეს რო აზიდებთ ხოლმე, ხო? ნუ ხა ღებინებითაც ალბათ ყველა ადამიანს უღებინებია და ვიცით ეს მოძრაობა რა არის და ამ მოძრაობას აკეთებ, კონცენტრირდები აი ამ შენი ნეგატიური შეგრძნებების ადგილზე და წარმოიდგინე რომ ეს ამოგაქვს, გამოგაქვს, გამოაღებინე, ხო? ისეთნაირად. და უყურეთ ახლა, ხო, დაფერთხეთ ეს ნეგატივი, ხო, გამოფერთხეთ ეს ნეგატივი, ამოვაღებინეთ ეს ნეგატივი და წარმოიდგინე რომ ხა ეს რაღაც აი ნაგავის სახით, ენერგეტიკული ნაგვის სახით შენს გარშემო ყრია. და ახლა წარმოიდგინე რომ ეს მზის სხივი, ნუ ახლა არის მზის სხივები, მაგრამ ესე კონკრეტულად გამოყოფილი მზის სხივი ამ ყველაფერს ანათებს. შეგიძლიათ ან ცეცხლის, ან სვარკას რო ნაპერწკლები აქვს ხოლმე იმის სახით წარმოიდგინოთ რომ როგორ აქრობს ამ ნეგატივს ეს მზის სხივი გარშემო. აი შენს წარმოსახვაში ხდება ეს მხოლოდ სხვაგან არსად, მაგრამ ну, წარმოსახვაშიც მნიშვნელოვანია, რომ ესე დავყარე ეს ნეგატივი და მე ისევ ამეწება, სხვა საეწება კი არა. გარდა იქნა, გავაქერით, ხო? აი როგორც არ ვიცი, რომ დაიწება და ფერფლად იქცევა, ხო? აი ისეთნაირად წარმოვიდგინოთ და მე უკვე შიგნით მივაპროთ საკუთარ სხეულს, საკუთარ ენერგეტიკას ყურადღება და იქაც თუ რამე არის დარჩენილი, თუ დარჩა ნეგატივი, ხო? აი განსაკუთრებით სადაც იყო ეპიცენტრები, რაც გაწუხებდათ, აი ხა მე ვთქვი რომ გონკერტში იყო თქოსევდა და აი ხა ერთგვარ სიცარიელეს გრძნობ თითქოს მის ადგილას და ერთი სიოტყვით აი ამ ადგილიდან წარმოიდგინეთ რომ შემოდის ეს მზის სხივი, აი ნათელი, სითბო, აი ეს ოქროსფერ თეთრი ელვარება იღრება იმ ადგილში, რომელშიც იყო შენი ტკივილის ეპიცენტრი. თუ ფიზიკური ტკივილი გაქვთ, იქაც იგივენაირად შეგიძლიათ გაუშვათ. თუ რამოდენიმე ადგილი თქვათ აქ და ნუ სიტყვაზე, აი მხრები იყო ან იდაყვები, ხო? აი დავინახე რომ აქ შემოვიდა და ამ ადგილებს ათბობს, კურნავს, ამ თეთრი ღვთაებრივი ჯანსაღი პოზიტიური ენერგიით ავსებს, ხო? აი შეავსო, შეავსო, შეავსო. და მე გადავიდა და ნელ-ნელა მთელ სხეულს ედება, ხო? აი აივსო გულმკერდი და ბეჭები, გადავიდა ყელზე და თავზე, ქვემოთ ჩავიდა მენჯის არეში, ფეხებში, ხო, ბარდაყები, მუხლები, ტერფები, ხელებიც და აი წარმოიდგინე რომ აი ასე შევსებული ამ დადებითი ენერგიით სავსე ტონიზირებული, გასუფთავებული, გაჯანსაღებული, გამხნევებული შეუდექი შენს ყოველდღიურ ცხოვრებას. რა თქმა უნდა, უმჯობესია თომას გააკეთებთ დილაობით. თუმცა, თუ მოგინდათ საღამოს გაკეთებაც, it's okay, უბრალოდ შეიძლება არ დაგეძინოთ ხმელთან, მე ძილის წინ ნუ გააკეთებ. ძილისთვის სხვა ენერგეტიკული პრაქტიკები გვაქვს და თუ გაინტერესებთ, მოგწერეთ და დაგაკვალიანებთ. დღესდღეობით ეს იყო. მადლობა ვიდეოს ქვეშ თქვენი კომენტარები, თქვენი კომენტარების სახით თქვენი შედეგები ამ ტექნიკის გაკეთების შემდეგ მომწერეთ, ძალიან მაინტერესებს. მადლობა და დროებით.